და მნიშვნელოვანია, რომ ეს დღე ჩვენ შევაფასოთ ცოტა უფრო მასშტაბურად. წარმოვიდგინოთ, რომ ვართ 10 წლის შემდეგ პერიოდში და რას დავინახავთ, რომ დღე, როდესაც დაიწყო, დილა დაიწყო ამ შემთხვევაში უმცირესობების, რომელიც ამ შემთხვევაში ქვიართ ამით იყო წარმოდგენილი მათი უფლებების დარღვევით, ფაქტიურად გაგრძელდა ისეთი ქმედებებით, რასაც 10 წლის შემდეგ ჩვენ ვიტყვით, რომ გამოიწვია სახელმწიფოებრივი კრიზისი. ძალიან მარტივი ამის შეფასება, გადავხედოთ ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებას, ელჩების შეფასებას, ევროკავშირის შეფასებას, ანუ სახელმწიფოს კრიზისი რას ნიშნავს, ხო, როდესაც საკანონმდებლო აღმასრულებელი სასამართლო ყველა შტო შევიდა კრიზისში და სახელმწიფო ვეღარ აგრძელებს განვითარებას, ყოველდღიურ რუტინას. ეს კრიზისი საიდან ჩანს დღეს, რომ ფაქტიურად ჩვენ ყველა ვხედავთ, რომ თურმე ვიღაცებს შეუძლია მოახდინონ ძალადობის ორგანიზება და ისინი არ ისჯებენ. აი ეს არის კრიზისი, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც არის დღეს მოქალაქე თუ მოქალაქეებს არ მქონე, უკვე ასე ფიქრობს, რომ ანუ მე დაუცველი ვარ, სად არის სახელმწიფო, რისთვის მჭირდება პარლამენტი, რისთვის მჭირდება შესოსო, თუ მე დაუცველი ვარ. საინტერესო ის არის, რომ ჩვენ აქამდე არსებობდა ჯგუფი, რომელიც იტყოდა, რომ აი მე არ მაინტერესებს თქვა ქვიარ უფლებები, ხო, აი იყვნენ თავისთვის არ მაინტერესებს და აღმოჩნდა, რომ ეგრე არ არის. სახელმწიფოდ ვერ შედგები, თუ შენ დაარღვევ უმცირესობების უფლებებს და ამ შემთხვევაში ქვიართ ამის უფლებებს, ხვალ იქნება სხვა უმცირესობა და როგორც აღმოჩნდა, გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ უნდა გვაინტერესებდეს ყველა ადამიანის უფლება, იმიტომ რომ მეორე დღეს, თუ ის წინა დღეს დაირღვა, მეორე დღეს უკვე თითოეული ჩვენთაგანი ხდება დარტყმის ობიექტი და განსაკუთრებით მედია, რაც არის საერთოდ კრიზისის ყველაზე უფრო ცხადი გამოხატულება. ანა, ძალიან ბევრი კითხვა, ასევე საყურადღებო დეტალია სწორედ 5-6 მოვლენების შემდგომ, რაც განიხილებოდა ფართო საზოგადოებაში, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე სოციალურ ქსელის მიღმა ყოველდღიურ ცხოვრებაში, მათ შორის ყველაზე მწვავე იყო საუბარი იმის შესახებ, შინაგან საქმეთა სამინისტროს სამსახურების მობილიზება, რამდენად საკმარისი იყო რაოდენობა, რამდენად შესაფერისი იყო და ხშირად იხსენებდნენ გასული წლების პროტესტებს, როდესაც გაცილებით მეტი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი შეიძლებოდა ყოფილიყო პროტესტზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო საკითხია საზოგადოების დამოკიდებულება და დაუცველობის შიში საზოგადოებაში ყოველდღიურად გვესმის, ვკითხულობთ ამბებს იმის შესახებ, რომ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ვიღაცას თავს დაესხნა, შესაბამისად ეს შიშიც ძალიან რეალურია და ძალიან ბევრი ადამიანი განიცდის ყოველივეს. თქვენთვის რა იყო განსაკუთრებით საგულისხმო სწორედ ამ ორი დღის განმავლობაში და ასევე შემდეგი დღეების განმავლობაში? განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო ის, როდესაც სახელმწიფო უწყებები, მაღალი თანამდებობის მქონე პირები შავზე ამბობენ, რომ არის თეთრი და პირიქით და რატომ. ადამიანის უფლებების სამართალში, საერთოდ მართველობაში, მთელი მსოფლიო შეთანხმდა, რომ სამართალ დამცველი არამხოლოდ თავად არ უნდა ძალადობდეს, არამედ უნდა გვიცავდეს მესამე პირებისგან განხორციელებული ძალადობისგან. ამიტომ ის, რასაც ჩვენ ამ დღეებში ვისმენთ, რომ რა ვქნა, ვერ დაგიცავეთ, ეს ნიშნავს, რომ არ გყავს სამართალდამცავი უწყება. ანუ ეს დაახლოებით იგივეა მათ რო ეთქვათ, რომ რა ვქნა, ჩვენ თვითონ ვიძალადეთ პოლიციელება. დაახლოებით იგივე კატეგორია. ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად ვინ ძალადობს იმ წუთში? მე უნდა ვიყო ყველა ფორმის ძალადობისგან დაცული. იქნება ეს თავად სამართალდამცველისგან თუ მესამე პირისგან, ვის მიმართაც ვალდებულება აქვს. ამიტომ როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი ან თუნდაც პრემიერი ჩვენ გვეუბნება, რომ ვერ გავთვალეთ იქ ვინ იქნებოდა, სხვა სიტყვებით ეს ნიშნავს, ჩვენ ვერ ვასრულებთ ჩვენს მოვალეობას. და კითხვა ალბათ მაყურებელს გაუჩნდება, როცა ვერ ასრულებ მოვალეობას, მე რას აკეთებ? მე უბრალოდ უნდა თქვა, რომ დაესხვამ შეასრულოს ეს მოვალეობა. ხო, ჯერს აი ძალიან ხშირად ფიგურირებს უკვე ეს პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა აიღონ. აი ამას ნიშნავს, რომ თუ პოლიტიკური გუნდი ამბობს, რომ ხალხო, მე ვერ ვასრულებ მოვალეობას, ვერ ვიგებ, ანუ ტელევიზიით გადაცემენ, რომ აკეთებენ მობილიზებას ხალხის და მე არ ვუსმენ, სოციალურ ქსელში პირდაპირ ამბობენ, რომ მსხვერპლი იქნება და მე არ ვხედავ, ეს ნიშნავს, რომ
ეს გუნდი ვერ ასრულებს მოვალეობას და ამის შემდეგი ეტაპი იცის ყველამ, ვისაც ერთხელ მაინც შეუხედავს საერთოდ რას ნიშნავს მართველობა. რაც შეეხება იმ განცდას, რაც თქვენ თქვით, რომ ყოველდღე ხდება. კრიზისი, რა თქმა უნდა, არ არის იმწუთიერი და მხოლოდ იმ დღეს რაც მოხდა. ეს არის 5 ივლისის გაგრძელება. როდესაც სამართლებრივად შეფასდება ეს ფაქტი და აუცილებლად შეფასდება, ჩვენ ვიცით, რომ მარტო ეროვნულ დონეზე არ არის სამართალი, ხო? აუცილებლად ერთმანეთთან დაკავშირდება. რა ხდებოდა 5 ივლისამდე, შეიძლებოდა თუ არა და აშკარად ვალდებულება ქონდათ, რომ დაენახათ, რაც ხდებოდა და 5 ივლისს რა მოხდა, შემდეგ რა მოხდა 6-ში, 7-ში და 8-ში და ჩვენ ვნახეთ ტრაგიკული გარდაცვალება, თუნდაც ლექსუსი, რომელსაც თილობენ, რომ გააცალკევონ და ეს ვერ გაცალკევდება და რა ხდება დღეს? ეს არის ერთი მოვლენა, რომელმაც დაგვანახა, რომ ვერ მუშაობს თავრობა. უკაცრავად, ანა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ამ პროცესების ისე წარმოჩენა, რა როგორც თქვენ თქვით, რომ თითქოს ეს იყო ქაუტორი განუსაზღვრელი, თითქოს თქვათ არ იცოდა ამ შემთხვევაში თქვათ ხელისუფლებამ, შესაბამისად სამართალდამცავმა ორგანიზაციებმა, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ხო? მაგრამ ასევე თქვენ თქვით, რომ ეს ყველაფერი ზოგი მედიის საშუალებით პირდაპირ გადაიცემოდა, თუ სადმე შეკრებილი იყვნენ, ასევე Facebook-ზეც ნახეთ ჩვენ სტატუსები, მოწოდებები, ფოტოები, აკვარდ გამოდით და ასევე უკვე დაზარალებულების კონკრეტული მისამართებიც კი იცოდნენ, სად იმყოფებოდნენ. ფაქტობრივად ძალიან ბევრი ესეთ ინფორმაცია ვრცელდებოდა, რომელიც ამარტივებდა მოკლედ ამ ძალდობის განხორციელების ფაქტს, ხო? თქვენი შეფასებით, თქვენი შეხედულებით, თქვათ, ქონდა თუ არა ამ პროცესს უკვე დაგეგმილი ორგანიზებული ფორმა? თუ ეს ნამდვილად, როგორც ამბობენ, იყო რაღაც ქაოტური და ვერც ვერავინ ვერ გათვლიდა დედამიწის რუკზე თუ რა მოხდა? სამწუხაროდ იურისტის კვალიფიკაცია არ ჭირდება, რომ აი ამას, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ცალსახა მტკიცებულებებია იმისა, რომ ეს ყველაფერი იყო ორგანიზებული. ანუ პირდაპირ ტექსტით ამბობენ ადამიანები, რომ ორგანიზებული იყო და სხვანაირად ინტერპრეტაციის საშუალებას არ ტოვებს. მეცაც გეტყვით, იცით, სად არის ჩვენი საქმე ცუდად, რომ ქუჩაში რო გააჩეროთ ადამიანი და კითხოთ, ელოდით თუ არა ეს მოხდებოდა? 80% გეტყვით, რომ ელოდა. და ამ დროს, როდესაც მე მეუბნება სამართალდამცავს, არ ელოდა, ანუ ის თავის თავსაც შეურაცხყოფას აყენებს. თუ ყველამ დავინახეთ და ყველა ველოდით და შეგიძლია ჩანაწერებიდან ამოიღოთ, რომ ხალხი იყო უკიდურესად შეშინებული და შეწუხებული და შეშფოთებული და უფრო მეტად თავად ქუიერ გუნდი ხდებოდა, ხო, ორგანიზატორების გუნდი და ეუბნებოდა, რომ ველით დაგვიცავით. ანუ არ არსებობს სხვა ინტერპრეტაცია. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო მოსალოდნელი, სამწუხაროდ, ორჯერ უფრო სამწუხაროდ და იყო ორგანიზებული. თავადაც ამას ამბობენ. დიახ, არაერთი მსგავსი შინაარსის კომენტარი გვინახავს თუ განცხადება კონკრეტულად ქუიარ თემის მხრიდან, როდესაც ისინი საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ჰქონდათ დიალოგი ან ცდილობდნენ ამ თემაზე. აბა რატო ხდებოდა ქუიარ თემი, რატო ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს? თუ არაფერი მოსალოდნელი არ იყო. დიახ. თვითონ ხო თქვეს, ხო ჩერს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თქვა, მას ჰქონდათ ინფორმაცია, რომ სხვადასხვა ჯგუფები ვაკეშდა სხვადასხვა გეოგრაფიულ ლოკაციაზე გეგმა. ანუ თავად თქვენ და ახლა გამოდის ისე, რომ ძალიან არ მინდა შეურაცხყოფა ვინმეს მივაყენო, მაგრამ თითქოს ელემენტარული აზროვნებითი ოპერაცია. ეს ელემენტები თუ გაქვს, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ელოდი. ანა, ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ხშირად გვესმის, რომ ქვეყანა არის ძალიან სახიფათო გზა გასაყარზე. როდესაც 5-6 ივლისის მოვლენების მსგავსი ამბები ხდება, შემდგომ უკვე ვიხილეთ ლექსოს ტრაგიკული გარდაცვალების ამბავი მოხდა და ადამიანის უფლებების ჩავარდნის, ანუ ვერ დაცვის მსგავსი მაგალითები აქვს ქვეყანაში. რა პერსპექტივა რჩება, რა ქვეყნის განვითარების თუ განვითარების გზის შენარჩუნების მცდელობის რა ალტერნატივები რჩება ხელისუფლების და არა მხოლოდ მთავრობის ხელში? კი ბატონო, ანუ მე ასე ვფიქრობ, როგორც დავიწყეთ საუბარი, თავიდან თითქოს ლაპარაკი იყო ქუიერ თემის გამოხატვის თავისუფლებაზე, მაგრამ ტრაგიკულად ჩვენ ნახეთ სიცოცხლის უფლების სავარაუდო ხელყოფა, ჩვენ ნახეთ, რა ვიცი, აღარ მინდა ვილაპარაკო ქონების დაზიანებაზე, ვინ ჩივის ქონებას, როდესაც ადამიანების ფიზიკური ძალადობა იყო, განსხვავებული ტანსაცმლის გამოძალადობა იყო. ანუ რა მინდა ვთქვა, ის რაც დაიწყო ვითომ ერთი უფლების დარღვევით,
ფაქტიურად ვერ ნახავთ ახლა თქვენ ადამიანის უფლებების ევროპულ კონვენციაში მუხს, რომელიც არ დაირღვა და ალბათ მივდივართ კიდე უფრო მძიმე დარღვევებისკენ, იმიტომ რომ მედიისთვის ბოიკოტი და ინტერვიუს არ მიცემა, ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ სიბნელეში ვრჩებით საზოგადოება იმის შესახებ, როგორ მუშაობს, ან უნდა მუშაობდეს ჩვენი სახელმწიფო და მთავრობა. და ამიტომ აი ეს განცხადებები, რაც კეთდება, არის უკიდურესად კრიტიკული პრინციპში. აი თითქოს არც კი გვინახავს, რომ ევროკავშირის 25 ქვეყანის წარმომადგენელს ასეთი განცხადება ეთქვა და ქვენ წარმოიდგინეთ ისინი როგორი შეშფოთებულები არიან და ჩვენ გვავიწყდება ის, რომ ჩვენ ხო იზოლირებული ქვეყანა არ ვართ. ეს ყველაფერი სხვა ქვეყნებში ხო ასე თუ ისე განხორციელებულა და ყველა განათლებულმა ადამიანმაც კი იცის ამის მერე რა ხდება. ამიტომ იყო განსაკუთრებით შემაშფოთებელი თუნდაც დროშის დაცვა ორჯერ. ეს იყო დეკლარაცია იმის შესახებ, რომ ადამიანების ჯგუფს აღარ უნდა დემოკრატია, კანონის უზენაესობა, ევროკავშირი და მეორე ადამიანების ჯგუფს, ვისაც ჩვენ მივანდეთ ჩვენი მართლობა, ის ამაზე არ რეაგირებს. და მეორე დღეს ახალი დროშის დამაგრება, რომელიც არის კიდევ უფრო სამწუხარო. ანუ რომ შევაჯამოთ, დაიწყო თითქოს ერთი ჯგუფის უფლებები და ჩვენ ყოველას ალბათ ბევრს გვეგონა, რომ ახლა მე არ ჩავერევი, რა ჩემი საქმეა. ხო არ მეხება და მოვედით კრიზისამდე, როდესაც ფაქტიურად ყველა უფლება ირღვევა და უფრო მეტიც სახელმწიფო კრიზისი გვაქვს შემდგარი, იმიტომ რომ ინსტიტუტები აღარ მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს. კი, ანუ მაგრამ ერთადერთი ბოლო პერიოდში თქვენ რაც თქვით, სწორედ ელჩების მხრიდან გავრცელებული თქვათ წერილი, ევროკავშირის წერილი, ასევე ნათქვამი და შეფასებული იყო თითქოს რაღაც ძალიან ემოციურ ფონზე მოხდა ამ ყველაფრის თქვათ დაწერა, ესეც ითქვა და ასე ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამ დროშის დაწვის ფაქტი, რომელსაც ასევე ძალიან მწვავე გამოხმაურება ჰქონდა, რადგან ეს თავისთავად დროშა სიმბოლოა იმ ღირებულების, სადაც ევროკავშირი და თქო ევროსაბჭოს შემოვალი ქვეყნები ატარებენ. თქვენ ასევე ისაუბრეთ მედიის შესახებ, საუბარი დაიწყეთ და ეს თემა გვიდა რომ განვავრცოთ. მე პირადად ცოტა არ იყო ზანერვიულობ, როდესაც ამ საკითხზე მიწევს საუბარი, მე პირადად ჩემთვისაც, ჩვენთვისაც, ჩვენი გუნდისაც, როდესაც ვაკურდებოდით ამ მოვლენებს, სადაც ხედავდი ძალიან ძიმე იყო, ბუნებრივია. და ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში, დემოკრატიულ ქვეყანაში, ცივილურ ქვეყანაში მედიის თავისუფლება ძალიან ბევრ რაღაცას განსაზღვრავს. თუმცა ჩვენ ყავს 53 ძალადობა გამოვლილი ჟურნალისტი, გარდაცვლილი ლექსოლა შქარავა და ფაქტობრივად მე მინახავს მაგალითად, როდესაც ჟურნალისტები სტიქიას ებრძვიან, რომ ინფორმაცია მიეწოდონ, მინახავს ომში, როდესაც იბრძვიან, თუმცა ჩვენ ახლა რაც ვნახეთ, რაც საზოგადოება ვნახა, არ ვიცი, მოპედებით გადაუარეს ჟურნალისტებს, მოპედით გადაუარეს, იყო კამერების თავზე დალეწვა და ძალიან ბევრი ისეთი ფაქტი, რომელზეც მე ძალიან მანერვიულებს და ნუ ძალიან მიჭირს. რასაც ვაკვირდებით ჩვენ აქედან გამომდინარე, რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ კრიტიკული მედიის როლი, სწორედ ამ თითოეული პრობლემის გადაჭრის გზების ძიებაში, ხო? ჩვენ ნახეთ 4 ტელევიზია მეთერიც კი პროტესტის ნიშნად დახურა, თუმცა ამის პარალელურად ჩვენ ნახეთ ხელისუფლების და საპატრიარქოს შეხმატკულებული განცხადებები და პირიქით შესაბამისი მედიების თვის თქვათ ესეთი განცხადების გავრცელება, რომელიც აგრესიას და სულ შულს განავითარებდა საზოგადოებაში. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში სწორედ მედიის იმ კუთხით გამოყენება, მათთან თქვათ იმ ძირითადი ფუნქციის შესრულებას მედიას აქვს სწორედ ამ ძირითადი პრობლემების გადაჭრისთვის, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობს. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ თავიდან და გავიაზროთ, ვინ არის მედია და მარტივი გასააზრებელია. აი, როდესაც განსაკუთრებით მარტო რჩება ადამიანი, თუ ყველა მიატოვებს თვითმართველობა, მერი, გამგებელი, პარლამენტარი, მინისტრი, ვინ რჩება მის დამხმარედ, ვის ურეკავენ? მედიას და ყოველთვის თქვენ ჩემზე კარგად გეცოდინება და ეს ზარი არის ყოველთვის ბოლო გამოსავალი, მიშველად გააშუქეთ, იქნებ გადავრჩე. ანუ მედია, ანუ მედია არ არის მარტო ჟურნალისტები როგორც პროფესია. სინამდვილეში მედია ვართ ჩვენ, ჩვენი ხმა, ჩვენი თვალი, ჩვენი ყური და ჩვენი ბიზნესობათა ორგანოები, იმიტომ რომ რომ არა თქვენ საერთოდ ვერ გავიგებდით, რომ არა თქვენ ვერც მივიტანდით სათქმელს თავრობასთან, რომელიც არ გვისმენს და რომ არა თქვენ საერთოდ ეს ქვეყანა ვეღარ გადარჩებოდა. ესე უნდა შევხედოთ ჩვენ მედიას. მე მაგალითად პროფესიით ადვოკატი ვარ და ძალიან ხშირად მითქოს ჩემი კოლეგებისთვის, რომ
ამას ჩვენ ვერ მოვერევით, იმიტომ რომ თქვენ ცით რა წმინდა სამართლებრივ პროცესში იქ რაღაც ხანდაზმულობის ვადები გაქვთ თუ ვადა გაუშვა არაფერი არ გეშველება. მტკიცებულებები გაქვს, იქ შეიძლება ვიღაც რომოწმე იყოს და უბრალოდ ვერ მიხვიდე სასამართლომდე და ამ დროს თუ არა მედია, ჩვენ ვერ გავიგებთ რა მოხდა სინამდვილეში. ანუ მედია ძალიან ხშირად ატარებს იმ გამოძიებასაც, რასაც არაკეთებენ უფლებამოსილი ორგანოები, თუმცა ევალებათ და საერთოდ სინამდვილეს გამოავლენს და ნებისმიერი მაყურებლისთვის ძალიან ადვილი მისახვედრია, როდესაც ურტყავენ მედიას, ეს ნიშნავს, რომ გვერტყავენ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვრჩებით მარტო დახმარების გარეშე, ჩვენ ვრჩებით გამოგონილ რეალობაში. აი ტელევიზორს რო ჩავრთავდით კომუნისტების დროს და 200%-ით რო სრულდებოდა იქ გეგმები და ამ დროს ყველა ცუდად იყო და ჩვენ ვრჩებით მიტოვებულები და აი ასეთ დროს მე მგონია, რომ მედია ჩვენ უნდა დავიცვათ ყოველთვის, იმიტომ რომ ამით ვიცავთ ჩვენ თავს. ჩემ საქმეში, როგორც თქვენ მკითხეთ, როდესაც ბავშვთა უფლებებს ვიცავ, შეშმო პირთა უფლებებს და ქალთა უფლებებს, მედიის გარეშე უბრალოდ ვერ მუშაობთ, იმიტომ რომ არ ვარ ჩვენ ისეთი დემოკრატია ჯერ, როდესაც თუ მაგალითად არ დაიწყებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას, წავიდე და რამე გამოსავალი ვიპოვო. ვერანაირ გამოსავალს ვერ პოვლობ. მივდივარ და მედიას ვეუბნები, დაგვეხმარეთ, ბავშვი გადასარჩენია და მე სხვა ყველაფერი ამოვწურე. და მოქალაქეებს განსაკუთრებით ბევრი სასაუბრო და ბევრი პრობლემა აქვთ პანდემიის, ეკონომიკური თუ პოლიტიკური კრიზისის ფონზე და ასეთ თვითარებაში, როდესაც 4 მედია საშუალება 24 საათით პროტესტის ნიშნად იძულებით წვეთს მაუწყებლობას, განსაკუთრებით სამწუხარო და საყურადღებო. კედა თუ მთავრობა ამბობს, რომ ის არ გაესაუბრება მედიას, ის ამბობს, რომ ის არ გამესაუბრება მე მოქალაქეს. ანუ ნახეთ, მაშინ ვეღარ გაგრძელდება ეს ქვეყანა, თუ მთავრობა არ ესაუბრება თავის მოქალაქეს. ანუ ეს არის მათი მხრიდან ფაქტიურად შეგნებულად კრიზისში შესვლა, იმიტომ რომ მაშინ რისთვის არიან, თუ მე არ მესაუბრებიან და მე არ მიყვებიან რა გააკეთეს. რაში მჭირდება მე ისეთი მთავრობა, რომელიც მე არ მესაუბრება? ეხანა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, ასე ვთქვათ, ბოლო დღეების განმავლობაში 11 ივლისი, როდესაც ლექსო ლაშქარავას გარდაცვალების შესახებ გავიგეთ, გაიგო საზოგადოებამ და ვიხილეთ კადრები და ვიხილეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობა, განსაკუთრებული დაინტერესება კონკრეტულად ამ გარდაცვალების ფაქტის შემდგომ და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ამ ფრაზის მიღმა ჩვენ ვიხილეთ ისეთი ხერხები და ისეთი მაგალითად კადრების გავრცელება და წინასწარი დასკვნის გამოტანა, სანამ ექსპერტიზის ასე ვთქვათ დასკვნა გახდებოდა ცნობილი, წინასწარი შეფასებები ამ გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით, თქვენ როგორ შეაფასებდით ყოველივეს, რატომ გადადგა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მსგავსი ნაბიჯები კონკრეტულად ამ საქმეს? მე ყოველთვის ძალიან მიჭირს რატომზე პასუხი, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად საჭიროებს ინფორმაციას, რაც შეიძლება მე არ მქონდეს. უბრალოდ მაყურებლისთვის ალბათ უნდა ვთქვათ, რომ არაერთ შემთხვევაში, როდესაც სტრასბურგის სასამართლო დარღვევას ადგენს, ეს დარღვევა ასევე არასწორ გამოძიებასაც მიემართება. ანუ ის, რომ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროაც საგამოძიება მოქმედებს აკეთებს, ეს ჯერ კიდევ შესაფასებელია, იყო თუ არა დროული, იყო თუ არა ადეკვატური. ძალიან ტკივნეული არის ის, როგორ ტკენს, როგორ ემოციურ ტრავმას აყენებს სახელმწიფო უწყება ლექსოს ოჯახის წევრებს. ეს ძალიან მტკივნეულია და მე დარწმუნებული ვარ, ისინი ამაზე პასუხს მოითხოვენ, იმიტომ რომ უდიდესი ტრავმა შენი თვის ძვირფასი ადამიანის შესახებ მოისმინო ინფორმაცია, რაც დაუსაბუთებელია, იცი რომ არასწორია და ეს ინფორმაცია ხო არ იკარგება, ხო რჩება ყოველთვის და ამიტომ ჩვენ გვინახავს იგივე ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლოს მსჯელობა, როდესაც ყურადღება ექცევა აი ამ ქმედებებს სახელმწიფო უწყებების მხრიდან ამხელა ტრავმის მიყენებას და ასევე უნდა ვთქვათ, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის სიტყვა გახდა ხშირად ყველაფრის გადაფარვის საფუძველი. რომელი ინტერესი რითკმაყოფილდება და იყო თუ არა სხვა საშუალება, რომ მაინც და მაინც ეს არ გაგეკეთებინა. ანუ რომ ჩვენ უნდა ვიქონიოთ იმედი, რომ ეს ყველაფერი შეფასებას დაექვემდებარება,
ალბათ დღეიდანვე და რამდენიმე წლის მერე ყოველას გვეცოდინება, რომ ეს იყო არასწორი, ეს იყო არასწორი. უბრალოდ დღეს გვჭირდება გამძლეობა და მოთმინება, რომ ჩვენი შეზღუდული უფლებები, რაც აშკარად რომ შეგვეზღუდა, ამ ყველაფერზე რაღაცნაირად ქონდეს ადეკვატური რეაქცია და არ დავიღალოთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეფასდება და არ იქნება ეს კარგი შეფასება. დღეს, როდესაც ამხელა ძალაუფლება გაქვს, ამ ძალაუფლების გამოყენებას ასე ახდენ, ხოლ შეიძლება ძალაუფლება აღარ ქონდეს და ვიღაცამ, ვისაც აქვს კომპეტენცია და უკვე სხვას ქონდეს ძალაუფლება, შეგიფასოს, რაც გააკეთე. ამიტომ მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ ეს არის პროცესი, ეს არ დაწყებულა არც 5 ივლისს და არ დამთავრებულა არც დღეს და არც 11-ში. ეს გაგრძელდება და ერთიანი ჯაჭვი უნდა წარმოვიდგინოთ. დიახ, ხანა და შეჯემსკენ გვინდა წავიყვანოთ და აუცილებლად თქვენ გვინდა კითხოთ თქვენ ახსენეთ თქვენი ყოველდღიური საქმიანობა, ასე ბავშვთა უფლებების დაცვა და აუცილებლად გვინდა რომ კითხოთ ეს საკითხიც. ბოლო პერიოდში არამხოლოდ ხო უყურებთ ამ ძალადობრივ მოწოდებებს, ყველგან Facebook-ში, ტელევიზიაში სადარ ნახავთ, ხო? და პლუს ჩვენ ამ ძალადობის ფაქტებს უკვე ხვდებით ქუჩებში, პარლამენტში, ყველგან თითქმის, ხო? სადაც ამ ყველაფერს უყურებენ ბავშვები, ხო? და მათ ფსიქოლოგიაზე, მათ მენტალურ ჯანმრთელობაზე, მათ ყოველდღიურობაზე ასეთუსი ასახვას პოვებს, ხო? აა გვაინტერესებს შემდეგი, ვთქვათ, როგორ ხდება, ვთქვათ, მათ თვალსაჩინოში ჩამოყალიბება უკვე სახელმწიფოს, ხო? ამ პერიოდში ბავშვები იწყებენ გამორკვევას თუ რა როლი აქვს მათ, ხო, საზოგადოებაში, ვინ არიან სახელმწიფო მათთვის რა არის. აი ამ ყველაფერს, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, რას მეუბნებით ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ბავშვებს? ამე გაგახსენებთ არა მარტო იმას, როგორ ფიქრობენ ალბათ ბავშვები, ეს ბავშვებს თუ გითხოთ, არამედ როგორ აისახება ეს ყველაფერი მათ კმედებებში. ჩვენ ბოლო პერიოდში რამდენიმე ტრაგიკული შეცდომა ჰქონდა, შაქარიშვილის საქმე, იგივე 51-ე სკოლის საქმე და ჩვენ გავახსენოთ, როდესაც ბავშვებს არ უნდოდა ჩვენების მიცემა. საიდან მოვიდა ეს დამოკიდებულება? იქიდან მოვიდა, რომ ხედავენ რა ხდება ქვეყანაში, დაუსჯელობა როგორ არის, ორგანიზატორებს არავინ არჩის, მათ რატომ უნდა ჰქონდეთ ნდობა სახელმწიფო უწყების მიმართ? უბრალოდ ჩვენ ბავშვებს უნდა უთხრათ, რომ ეს დროებითია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დალაგდება, მოწესრიგდება და მათი შინაგანი ხმა, რომელიც ყოველთვის სამართლიანობისკენ იხრება, აუცილებლად იქნება მოსმენილი და ჩვენ ყველანი ამ ყველაფრიდან მივალთ დემოკრატიულ სახელმწიფომდე, სადაც ყველას უფლებები არის დაცული.